ყველა სახელმწიფო სტარება სავალდებულო არ იყოს. მეორე არის რომ გაკვეთილების რაოდენობა ასე თქვა აუცილებლად უნდა შემცირდეს. მესამე არის რომ სადაც დიტანიანი სახელმწიფოები ესენი უნდა გავყოთ აუცილებლად და მეოთხე არის რომ ახალი სახელმწიფოები რომლებიც შემოვა უნდა იყოს სხვა სტანდარტის შესაბამისი ასე თქვა მათ შორის წონის სტანდარტის ეს სტანდარტები ჯანდაცვასთან ერთად შევიმუშავეთ და შესაბამისად ჩანთები ჩვენი მოსწავლეების უკვე წელს დაიწყება ეს პროცესი და შემდგომ წლებში ახლა ჯერ ქვედა კლასებზეა საუბარი, სამწუხაროდ ზედა კლასები უფრო მომავალი წლების ამოცანა იქნება და თანდათან ეტაპობრივად ჩვენი მოსწავლეების ჩანთები შემსუბუქდება, ასევე წელს პირველად გვექნება ელექტრონული სახელმძღვანელოები როგორც ალტერნატივა, ანუ ქაღალდიც გვექნება და ელექტრონულიც და ექნებათ საშუალება მოსწავლეებს, რომ ელექტრონული მაგალითად სახლში იმუშაონ ქაღალდის სახელმძღვანელოთი სიტყვაზე და სკოლაში წაიღონ ელექტრონული. მუნიციპალური გაკვეთილების ინიციატივაზე ჩვენ ვისაუბრეთ რამდენიმეჯერ და ეს არის ფაქტიურად გახანგრძლივებული, რომელიც ჩვენ ყველა ვიცით, ოღონდ სახელმწიფოს ხარჯზე და ყველა სკოლაში. მოკლედ ჩვენ შემოგვაქვს ძირითადი გაკვეთილების წელს უკვე დაწყებულია ეს პროცესი ბევრ სკოლაში და თანდათან მოედება მთელ საქართველოს.